Iurdiul Sartita, comitetul Samjdomare, Pavel Kublashiuma, ITV-ის პრესკლუბში, ჟურნალისტების კითხვებს უპასუხა. Უმრავლესობის ერთ-ერთმა ლიდერმა მედია გამჟურალობის კანონ პროექტზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ აუწყებლის შესახებ კანონში ცვლილებები პარლამენტმა უკვე დაამტკიცა. მისი თქმით, კანონში ფინანსური გამჟურალობის კუთხით ამ ეტაპზე მხოლოდ ერთი ცვლილება შევა, რომელიც მაუწყებლებს დაავალდებულებს ყოველწლიური ფინანსური ანგარიშის მარეგულირებელ კომისიაში წარდგენის გარდა საკუთარ ვებგვერდზეც გამოარკვევნან. მიმდინარეობს მსჯელობა ბენეფიციალთა და მესაკუთრეთა შესახებ ინფორმაციის დაზუსტების კუთხითაც. ყოველწლიურად თითოეული ლიცენზიის პრობლემას ექნება ვალდებულება, რომ მიაწოდოს ეს ინფორმაცია შესაბამის კომისიას, მარეგულირებელ კომისიას და ასევე იქნება ვალდებულება იმასთან დაკავშირებით, რომ მესაკუთრის ან წილის ფლობელის ცვლილებასთან ერთად 10 დღის ვადაში მოხდეს ამ ინფორმაციის განახლება და კვლავ მიწოდება შესაბამის მარეგულირებელ კომისიაში. ინფორმაცია ამ ფინანსების თაობაზე არის მაქსიმალურად გამჭვირვალე. Თუმცა ჩვენ ქონდა მსჯელობა პირველი მოსმენის დროს და არის საკითხები, რომელთან დაკავშირებითაც შეიძლება კიდე გაგრძელდეს მუშაობა. ეს შეეხება იმას, ვთქვათ, რამდენად შეიძლება ლიცენზიის აღების მომენტში ხდებოდეს იმის დამატებით დაზუსტება, თუ რა ფინანსებით ხდება ამა თუ იმ მაუწყებლის ფორმირება, რა ფინანსები გააჩნია პირს, რომელმაც შემოიტანა განაცხადი და სურს, რომ აიღოს ლიცენზია ამა თუ იმ სიხშირეზე. ეს არის სისტემები, რომლებიც მსჯელობის საგანი ალბათ კიდევ იქნება. ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა ავიღოთ ისეთი სწორედის მოდელი, რომელიც არის საზოგადოების მაუწყებელთა მიმართებაში. საზოგადოების მაუწყებელი ფუნქციონირებს კონკრეტული საბიუჯეტო და ფინანსების შესაბამისად და საბიუჯეტო სახსრებით. Unebrivia ეს იქნება უკვე აჭარის ადგილობრივი ბიუჯეტით გათვალისწინებული თანხები. Ამას არ ექნება, რა თქმა უნდა, იმის ტიპის საქმე უწყებო დაწესებულების სახე და ასე შემდეგ. ვფიქრობ, რომ ეს უნდა იყოს საჯარო სამართლის იურიდიული პირი, რომელსაც ექნება იმავე ტიპის ვალდებულებები, რაც აქვს საზოგადოების მაუწყებლის გაშუქებასთან დაკავშირებით, რეკლამების განთავსებასთან დაკავშირებით, სხვადასხვა. Და ვფიქრობ, რომ ესეც არის კიდე ერთი ნაბიჯი, რომლითაც საზოგადოებას ექნება საშუალება, რომ მიიღოს ინფორმაცია იმის თაობაზე, თუ რა ხდება მისი რეგიონის მასშტაბით.